წარმოებით მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევა და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ სამცხე ჯავახეთში მიუსაფარი ცხოველების თავშესაფრის აშენების გეგმაზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამცხე ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილე გიორგი მიქელაძე და ასპიდის მუნიციპალიტეტის მერი როსტომ მაგრაქველიძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. რეგიონში ინტერმუნიციპალური თავშესაფრის აშენება იგეგმება. მოკლედ ეს არის ერთ-ერთი ის საკითხი, რომელიც რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში ძალიან ბევრ მოქალაქეს აწუხებს და უკვე გაიმართა პროექტის პრეზენტაცია სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში გუბერნატორის ინიციატივით პროექტის, რომლის ღირებულებაც ერთჯერადად აშენების ღირებულება იქნება დაახლოებით მილიონი ლარი და შემდეგ უკვე ყოველთვიურად მუნიციპალიტეტებს მოუწევთ დაახლოებით 8500-9500 ლარამდე გადახდა თანხის თვე ში ერთხელ მუნიციპალიტეტისთვის. თუმცა ვიდრე ხარჯებზე დავკონკრეტებით და იმაზე ვისაუბრებთ, თუ რამდენად შეუძლიათ მუნიციპალიტეტებს ამ ხარჯის გაღება, მოდით ჯერ გიორგი თქვენით დავიწყოთ, რადგან თქვენი ანუ გუბერნიის ინიციატივა იყო ამ პროექტის პრეზენტაცია. რას გულისხმობს უშუალოდ ეს პროექტი და რა არის მისი იდეა, მოკლედ რომ განმარტოთ მსმენელისთვის და მაყურებლისთვის? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, თქვენს მაყურებელს. ნამდვილად ეს იდეა მოდის სამხარეო ადმინისტრაციიდან. ეს არის პრობლემა, როგორც აღნიშნეთ, რომელიც რეგიონის მასშტაბით თითქმის ყველა მოსახლეს აწუხებს. ჩვენთანაც ძალიან ბევრი შეწუხებული მოქალაქის წერილი მოდის, პირად საუბრებშიც აღნიშნავენ. ასულ წელს 1100 ადამიანი დაიკბინა, ოღონ მხოლოდ ძაღლის შემთხვევები არ იყო სტატისტიკას თუ დავხედავთ. ეს არისო, ალბათ სტატისტიკას თუ გადავხედავთ დაკბენების შემთხვევაში მიუსაფარ ცხოველებისგან დაკბენილი ბევრად უფრო მცირე ოდენობა ვიდრე მეპატრონე, ანუ პატრონები ცხოველების, მაგრამ ეს პრობლემად რჩება. ეს არ არის პრობლემა მხოლოდ ასე ვთქვათ ადამიანებისათვის და მოქალაქეებისთვის, ეს პრობლემა არის ცხოველებისათვისაც. ისინიც დაუცველები არიან იმ დაავადებებისაგან და ასე შემდეგ და უამრავი პრობლემისაგან, დაავადებების გადამტანებით და ასევე შემდეგ საფრთხეს ქმნიან უკვე მოქალაქეებისთვისაც, როგორც დაავადებების კუთხით, ასევე შესაძლებელია დაკბინონ ან რამე სხვა ტიპის ზიანი მიაყენონ. აქედან გამომდინარე დადგა საკითხი ამ პრობლემის გადაჭრის და ვინაიდან ამ პრობლემას, როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ დიდი თანხები სჭირდება და თითოეულ მუნიციპალიტეტს სათითაოდ არ აქვს ამისი საშუალება, ნამდვილად მილიონი ლარი არ არის ცოტა მუნიციპალიტეტისთვის და შემდეგ კიდე მისი შენახვა კიდე უფრო მეტი ჯდება, როგორც ასე ვთქვათ პირველადი დათვლით ჩანს, მაგრამ უკვე რეგიონისთვის, როცა 6 მუნიციპალიტეტზე ნაწილდება ეს ხარჯები, უკვე შესაძლებელს ხდის ამ პროგრამის და აი ვიდრე ხარჯებზე ვისაუბრებდეთ, გიორგი, იცით რა მინდა განმარტოთ მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, რომ ეს არ იქნება თავშესაფარი, სადაც მოხდება ცხოველების შეყვანა, აქ ბუნებრივი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ძაღლებზეც არ არის საუბარი, ესეც განმარტოთ, სადაც მოხდება ცხოველების შეყვანა და ისინი მუდმივად იცხოვრებენ იქ. მოკლედ იქ მოხდება მათი სტერილიზება, ჩაუტარდებათ მათ შესაბამისი კასტრაცია, ჩაუტარდებათ მათ ნალობა, აცრები და შემდგომ ისინი ისევ დაუბრუნდებიან იმ ადგილს, საიდანაც მოხდება ამ ცხოველების აყვანა. მოგახსენებთ. ანუ ეს იქნება თავშესაფარი, ნამდვილად ასეთი პრინციპით იმუშავებს. გამოძახების შემთხვევაში ან საჭიროებიდან გამომდინარე გავა რეაგირების ჯგუფი, აიყვანს ცხოველს იმ ყოველგვარი ჰუმანური მეთოდებით, რომელიც მიღებულია მსოფლიოს მასშტაბით და იმ სტანდარტების მიხედვით მოხდება. მიიყვანენ ადგილზე, უკვე თავშესაფრის ტერიტორიაზე, ეს გაივლის კარანტინს, მოხდება მისი სრული გამოკვლევა, სამედიცინო გამოკვლევა ყველანაირი კუთხით, როგორც დაავადებების კუთხით, ისევე ცხოველის ჯანმრთელობის კუთხით, ჩაუტარდება ყველა საჭირო სამედიცინო დახმარება და ამის შემდეგ მოხდება მისი სტერილიზაცია ან კასტრაცია და რეაბილიტაციის შემდეგ ცხოველი დაუბრუნდება ამოღების ადგილს. და როგორც განგვიმარტავენ სპეციალისტები, ეს ცხოველის ამოღების ადგილზე დაბრუნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, იქიდან გამომდინარე, რომ იმ ტერიის ტერიტორია სხვა ცხოველმა არ დაიკავს, ან კიდე უფრო მეტი გამრავლება არ მოხდეს. ეს
სტერილიზებული და კასტრირებული ცხოველი თავის თავად აღარ გამრავლდება და რაღაც 5-7 წლის შემდეგ უკვე ერთით მოიკლებს. ბატონო რეზონ, ეს ერთი საკითხი რაც მერების მხრიდან გახდა ნუ შეკითხვა, ბევრი შეკითხვა დაისვა მოკლედ ცხოველების რაოდენობასთან დაკავშირებით, თუ რამდენი ცხოველის მოთავსება შეიძლება დაუშვათ ამ თავშესაფარს და ბატონმა ზაზა მახალციხის მერმა გამოთქვა მოსაზრება, რომ უკეთესი იქნება თუ გაიზრდება რაოდენობა და ის ფიქრობს, რომ ეს არ გაზრდის ხარჯებს მნიშვნელოვნად. როგორც პროექტის ავტორები საუბრობენ, თვის განმავლობაში 400 ცხოველის ბრუნვა შეუძლია თავშესაფარს და ერთდროულად შესაძლებელი იქნება 40 მაქსიმუმ 50 ცხოველის გაჩერება და დაყოვნება ვოლიერებში. სულ იქნება 20 ვოლიერი, მოკლედ 40 ვოლიერი, 20 იქნება საზაფხულო, 20 ზამთრისთვის გათვალისწინებული. საინტერესოა თქვენი მოსაზრება უშუალოდ ცხოველების რაოდენობასთან დაკავშირებით. დიახ, მოგესალმებით. ალბათ სტუდიაში მოწვევისათვის მივესალმები ჩემს მენელებს. ნამდვილად ერთ-ერთ აქტუალურ თემაზე ვსაუბროთ, იმიტომ რომ ნამდვილად დასამუშავებელი ეს გეგმა უპატრონო ცხოველების თავშესაფარის, მაგრამ დაუბრუნდები თქვენს კითხვას და გეტყვით მასაც, რომ მოდი დავიწყოთ აქედან. როგორც ბატონ გიორგი მძანა გადის შესაბამისი ოპერატიული ჯგუფი ცხოველის ასაყვანად და გავიმეორებ იმასაც, რომ ნამდვილად ცივილური მეთოდები და მსოფლიოში აპრობირებული მეთოდებით ხდება ცხოველის აყვანა, ცხოველი შემოდის თავშესაფარში, პირველად ის გაივლის აუცილებლად უნდა იყოს ვეტექიმებით და შესაბამისი პერსონალით აღჭურვილი სამედიცინო ბლოკი. ბლოკში გავლის შემდეგ გადაყავთ ეს ცხოველი, შესაბამისად მას დაუდგინდება, ის არის ინფექციის გადამტანი, ანუ რა დაავადებას ატარებს, ანუ შეიძლება აქედან განისაზღვროს ამ ცხოველის თავშესაფარში შეყვანის პირვანდელი მდგომარეობით. შემდგომ გადავლის დროებითი მოთავსების ბლოკში, სადაც ხდება მისი ხელმეორედ დამუშავება და დაუბრუნდებით ზუსტად თქვენ შეკითხვას, რომ შემდგომ გადადის ის დროებით მოთავსების ვოლიერ ეწოდებულ ვოლიერებში. ჩვენ ქონდა მერებს შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ჯერ არ აქვს სტატისტიკა და მთლიანად საერთოდ ერთ-ერთ პრობლემასაც ეს წარმოადგენს, რომ თუნდაც რესპუბლიკის მასშტაბით, თუნდაც ჩვენი რეგიონის მასშტაბით, კონკრეტული რაიონების მასშტაბით, იმ რაიონებს, რომლებსაც ჩვენ წარმოადგენთ როგორც მერები, არ აქვს კონკრეტული სტატისტიკა თუ რამდენი უპატრონო ცხოველი ბინადრობს ჩვენს ტერიტორიაზე. ამიტომ ეს იყო ერთ-ერთი გამსაზღვრელი იმისა, რომ მოხერხდება თუ არა ამ ცხოველების ასე ვთქვათ ამ ვოლიერებში განთავსება. მაგრამ რაც ტექნიკურ საკითხს შეეხება, მინდა გითხრათ, რომ მომუშავე ტექნიკურმა პერსონალმა, ვინც ამ გეგმაზე მუშაობს, მათ გაგვისვაზოს, რომ სტანდარტების მიხედვით უნდა იყოს დაახლოებით 6 კვადრატული მეტრი, სადაც უნდა იყოს მოთავსებული. მიმოძრავოს, მას ჰქონდეს ადაპტაციის დროს, როცა გადის ამ თავშესაფარში, ჰქონდეს ის საჭირო ფართი, რაც მას ჭირდება. მაგრამ არის ასევე სტანდარტი, რომ ეს შეიძლება დაყვანილი იყოს 3 კვადრატამდე, იმიტომ რომ ეს სასურველია, იყოს 6 კვადრატიო, ამბობენ პროექტის სასურველია. სასურველია, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ შეიძლება იქნება ამ ცხოველების ანუ რაოდენობა და ნაკადი იქნება მეტი, შეიძლება ეს იყოს დაყვანილი 3 კვადრატამდეც. მაგრამ არის კიდევ მეორე ალტერნატიული სიტუაცია, რომ შესაბამისი სპეციალისტები, რომლებიც ცხოველების, ასე რომ ვთქვათ, თუნდაც ჯიშების მიხედვით, თუნდაც სხვა მახასიათებლების მიხედვით, რომლებიც ეს უშუალოდ პროფესიონალების საკითხია, შეიძლება რამოდენიმე, ანუ თუნდაც ერთი ან ორი ცხოველის ერთადაც მოთავსება, იმიტომ რომ ეს ცხოველები ყოველ შემთხვევაში დიდროს არ დაყოფენ ამ ვოლიერებში. იმიტომ როგორც ბატონ გიორგი მანდრიშა გავიმეორებ და დავამატებ იმასაც, რომ შემოდის ცხოველი, ხდება მისი მკურნალობა, თუ ის მკურნალობა, მკურნალობას იმიტომ ვამბობ, რომ შეიძლება ქონდეს ტრამული დაზიანებები, შეიძლება ქონდეს რაიმე ინფექციური ან რაიმე შინაგანი ორგანოების დაზიანებები. და როგორც ჩვენ ამ გეგმაზე მომუშავე სპეციალისტებმა გვაცნობეს, სამედიცინო ბლოკი აღჭურვილი იქნება ულტრა თანამედროვე აპარატურით. იქ იქნება ეხოსისტემებიც, იქ იქნება ყველანაირი მედიკამენტი, ყველანაირი საშუალებები, მისაც რომ მოხდეს ცხოველის საჭირო ოპერაციები. პროექტის შინაარსზე მინდა ისე ვისაუბროთ მოკლედ. გარდა იმისა, რომ აქ მოხდება მიუსაფარი ცხოველების შეყვანა, ეს პირველ ეტაპზე ამის მიზანი ეს არის ამ თავშესაფრის აშენების, აქვე იქნება ისეთი მაღალი დონის, ესე ვთქვათ, ბლოკი სამედიცინო და ისეთი კვალიფიციური ვეტერინარებით აღჭურვილი, რომ შესაძლებელი იქნება
სხვილ ფეხარქოსანი პირუტყვის დაუშვათიქ მიყვანა კურნალობაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ მოკლედ რამდენად იგეგმება აი ამ მიმართულებითაც გარკვეული საკითხების გათვალისწინება თუ პირველ ეტაპზე მაინც კონცენტრირდებით უშუალოდ მიუსაფარ ცხოველებზე. მოგახსენებთ, ანუ ამ სწორედ ამ თავშესაფრის ასე ვთქვათ უნიკალურობა იმაში გამოიხატება, რომ ეს არ არის მხოლოდ როგორც ბრძანეთ უპატრონო ცხოველებისათვის განკუთვნილი. ამ თავშესაფრის შექმნით შეიქმნება ადგილი, სადაც გადაიჭრება მრავალი პრობლემა ცხოველები იმ პატრონიან ცხოველებისათვისაც, რომელსაც დღეს ნამდვილად რეგიონში გვაქვს ვეტერინარების პრობლემაც, სამედიცინო აღჭურვილობის პრობლემაც ამ ცხოველთა კუთხით. და აქედან გამომდინარე ეს თავშესაფარი პირველ ეტაპზე, როგორც ვთქვით, იქნება მთლიანად დაფინანსება მუნიციპალური, მაგრამ ნენელა ჩაანაცვლეს და მიზანი არის ის, რომ ნენელა ამ თვითონ შეძლოს თავის რჩენა მინიმუმ რაღაცა წილი, შეიძლება მთლიანად 100%-ით ვერ შეძლოს თავშესაფარმა რჩენა, მაგრამ რაღაცა წილი ბიზნესად უნდა იქცეს, სწორედ იმ კომერციულ საქმიანობად. კი ბატონო, სწორედ იმ მომსახურებებით, რომლის გაწევაც შესაძლებელი იქნება, და ეს იქნება მრავალპროფილური ნამდვილად და იქნება ერთ-ერთი საუკეთესო ვეტერინარული კლინიკა ამ თავშესაფრის ბაზაზე, რომელიც მომსახურება აგრეთვე კერძო პირებსაც და ნებისმიერ მოქალაქეს. ეს თავშესაფარი მოკლედ იქნება კარგი როგორც ფერმერებისთვის და გლეხებისთვის, რომლებსაც დაუშვათ რაღაცა პრობლემების მქონე პირუტყვი ეყოლებათ, ასევე იქნება ეს საკითხი კარგი თვითონ თავშესაფრისთვისაც, იმიტომ რომ ისინი მიიღებენ გარკვეულ შემოსავალს. დამატებით შემოსავალს, რომელიც წაეშველება მუნიციპალიტეტის თავშესაფრის შენახვისათვის. ხარჯები მოკლედ და თანხა, ეს არის ყველაზე მტკივნეული საკითხი, ყველა ძალიან უნდა ამ თავშესაფრის შენება, თუმცა მთავარი საკითხი ეს არის თანხა და მაგალითად თქვენ ბატონ როსტომ შეხვედრაზე განაცხადეთ, რომ ეს თქვენი ბიუჯეტისთვის საკმაოდ დიდი თანხა პირველ ეტაპზე, ერთჯერადი ხარჯი იქნება მილიონი ლარი და არც მცირეა თანხა შემდგომში ყოველთვიურად 8500-9500 ლარი თქვენი ბიუჯეტისთვის, რომლის რაოდენობაც ამ დროისთვის დაახლოებით 4 მილიონი ლარია და ვთქვათ ცენტრიდან მიღებული დოტაციის გარაშე საკმაოდ დიდია რაოდენობა. როგორ ფიქრობთ თქვენ, თუ რეალურად 2019 წლისთვის მართლაც დაიგეგმება ამ ინტერმუნიციპალური თავშესაფრის აშენება, უშუალოდ ასპინძის მუნიციპალიტეტი რა თანხით და როგორ შეძლებს, რომ დაუშვათ მონაწილეობა მიიღოს ამაში? ან საერთოდ აუცილებლად თუ შეუძლებთ ამის განხორციელებას თქვენი გადასახედიდან, თქვენი მუნიციპალიტეტიდან, როგორ არის ესე? დიახ, მოგახსენებთ იმას, რომ ნამდვილად საფიქრალია და სწორად არის დასათვლილი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თუ თქვენ თვითონც აღნიშნავთ, რომ ეს გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ამაზე არავინ არ დაობს, რომ ეს ამდენად მოსაგვარებელი თემა იყო და ეს აუცილებლად გასაკეთებელია, შეიძლება ეს სასურველი რომ ყველა მუნიციპალიტეტშიც კი იყოს უპატრონო ცხოველთა თავშესაფარი, მაგრამ ჩვენ ამაზე ჰქონდა მსჯელობა და წესრიგით მინდა გითხრა ისიც, რომ კონკრეტულ თემებზე აუცილებლად გვაქვს ჩვენ დაგეგმილი მომდევნო შეხვედრა, რომელზეც უახლოეს დღეებში გვაქვს დაგეგმილი სხვათა შორის, რომ ჩვენ გქონდეს ამაზე უშუალოდ კონკრეტული კითხვებზე პასუხები. ამისათვის მინდა ისიც გითხრათ, რომ ჩვენ გქონდა რამოდენიმე ვერსია იმისათვის, რომ შეიძლება ვინაიდან კეთდება ინტერმუნიციპალური ასე ვთქვათ უპატრონო ძალთა თავშესაფარი, მაშინ შეიძლება ყველამ გაიგოს თავისი წილი, როგორც ბიუჯეტიდან გამომდინარე. ეს არ არის გამორიცხვი, რომ ყველა რაიონს არ ქონდეს ერთი და იგივე ხარჯი გასაწევი. შეიძლება იყოს ეს ერთი, ანუ თანაბარი ხარჯები შეიძლება იყოს გაწეული მუნიციპალიტეტი. მაგრამ აი გასაგები, მაგრამ რამდენად გაწევს მუნიციპალიტეტი ამ ხარჯს, იმიტომ რომ ხა ბიუჯეტში რეალურად რამდენად არის, რამდენად გაძლევთ ბიუჯეტი ამის საშუალებას? აი მოდით მითხარით სოციალური პროგრამებისთვის მიმდინარე წელს ბიუჯეტში წლის განმავლობაში დაახლოებით რა თანხა მიდევს ასპინძის მუნიციპალიტეტს. მოგახსენებთ მაგას და იმიტომ ვამბობთ ესეთ დათქმა, იმიტომ გვაქვს ესეთ, რომ შეიძლება მუნიციპალიტეტმა გაიღოს არა თანაბარი წილი. დიახ. თუ მაგათაც თქვენ შესაძლებლობის მიხედვით ამას გულისხმობთ. დიახ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩვენ მცირე ბიუჯეტიანი მუნიციპალიტეტია და მას აქვს მცირე ბიუჯეტი, მაგრამ არიან რაიონები, რომლებსაც აქვს ჩვენზე მეტი ბიუჯეტი. ამიტომ დიახ, ბორჯომი ახალციხე. მაგრამ ქვეზე ნაკლებად იყოს ადიგენის ბიუჯეტი. ეს შეიძლება ჩვენ გქონდა ამაზე მსჯელობა, თუ შეიძლება მოსახლეობის რაოდენობის ხრივათაც იყოს, იმიტომ რომ შესაბამისად მოსახლეობაზეა გათვლილი, ანუ ცხოველთა შენახვაც და ცხოველების არსებობაც. ამიტომ შეიძლება ეს იყოს ტერიტორიული ხრიდანაც გამომდინარე, იმიტომ რომ თუ დიდი ტერიტორიები დიდია,
თუ მოსახლეობა მეტია, თუ ინფრასტრუქტურა უფრო მეტია რაიონებში, შესაბამისად მეტი იქნება მათ ცხოველების რაოდენობა. ამიტომ ამაზე ჰქონდა ჩვენ კონკრეტული შეხედულებები, რაზეც არ გვიმჯერია კონკრეტულად. დაახლოებით სავარაუდოდ მომდენო კვირაში გეგმავთ შეხვედრას, იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს წილობრივი მონაწილეობა, რომელიც არ შეიძლება იყოს რომ არ იყოს თანაბარი ყველა მუნიციპალიტეტის სექტორში. გიორგი, როგორ ფიქრობთ თქვენ პირველი ეტაპისთვის, ნუ ვიდრე შემდგომში ხარჯები საკითხი დადგება დღის წესრიგში, ახლა დღის წესრიგში დგას ის რომ საერთოდ აშენდეს და განხორციელდეს ეს პროექტი, ხომ? პირველი ეტაპისთვის რამდენად რეალური და რამდენად შესაძლებელია თავ შესაფრის აშენება ჩვენი მწირი მუნიციპალიტეტების მწირი ბიუჯეტებიდან გამომდინარე? ზოგადად ჩვენი გათვლებით აშენება უფრო მარტივია ვიდრე შენახვა. აშენება შესაძლებელია, სრულიად რეალურია. ეხლა ჩვენ უკვე აი როგორც ბრძანა ბატონმა როსტომმა მომავალ კვირას გვექნება კიდევ ერთი სამუშაო შეხვედრა ამასთან დაკავშირებით, უფრო მეტად დეტალიზირებულ და უფრო მეტად სამუშაო გარემოში. განვიხილავთ და ამ სამუშაო შეხვედრისათვის პროექტის ავტორები ალბათ მოგვაწვდიან უკვე კონკრეტულად ერთ ცხოველზე რა ხარჯი შეიძლება, იყოს გაწეული. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ხარჯი შემდგომი შენახვის ხარჯები მუნიციპალიტეტებზე გადანაწილდეს პროპორციულად, ანუ იმის მიხედვით, თუ რომელ მუნიციპალიტეტს რა მომსახურებას გაუწევს ეს თავშესაფარი და ეს ობიექტურიც იქნება თავისთავად, იმიტომ რომ შესაძლებელია ერთ მუნიციპალიტეტში იყოს სიტყვაზე 100 უპატრონო ცხოველი, მეორე მუნიციპალიტეტში 200 და ორივე თანაბარი. თუმცა სტატისტიკა არ გვაქვს. არ გაკეთდება ეს სტატისტიკა, გაკეთებადია, უბრალოდ აქამდე არ იყო, იმიტომ რომ კონკრეტულად შეიძლება საჭიროება ყოველთვის იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის გასაკეთებელი ზოგადად არ იყო ეს სტატისტიკა, მაგრამ ეხლა უკვე მუნიციპალიტეტი დაინტერესდება და ჩავერთვებით და თავისთავად სტატისტიკა წინასწარ გაკეთდება და აქედან გამომდინარე უკვე დათვლადია ის, რომელ მუნიციპალიტეტს რა წილობრივად მოუწევს შესვლა. აშენებას რაც შეეხება, აშენებაში ჩვენ უკვე შემდგომ გაფორმდება მემორანდუმი ალბათ მუნიციპალიტეტებს შორის, რომ ეს ინტერმუნიციპალური პროექტი განხორციელდეს და შემდეგ ყველა მუნიციპალიტეტი ცალ-ცალკე ან ერთობლივად სამხარეო ადმინისტრაცია ჩვენი მხრივ შევეცდებით მოვიზიდოთ დონორები, რაიმე გრანტები, იმიტომ რომ ჩვენ ანუ ამ თავშესაფრის აშენება იგეგმება 2019 წელს. წელს ყველა წინა, ასე ვთქვათ, საპროექტო დოკუმენტაცია უნდა მომამზადოთ და ყველა მხრივ დოკუმენტალურად უნდა მოვიმზადოთ იმისათვის, რომ 2019 წელს უკვე მოხდეს ამ პროექტის განხორციელება. კახეთის მუნიციპალიტეტებმა მთლიანობაში 800,000 ლარი შეკრიბეს და პროექტი უჯდებათ 1,200,000 ლარი და ამ დროისთვის მათ განაცხადი აქვთ შეტანილი საგრანტო კონკურსზე იაპონიის საელჩოში და ელოდებიან დაფინანსებას. ალბათ რაღაცა მსგავსი შესაძლოა, რომ ჩვენს სწორედ გავუნიშნე, რომ უკვე დაიწყება ჩვენი მხრიდანაც მუშაობა იმისათვის, რომ მოვიძიოთ დამატებით დონორებისგან თანხები, რაც შეიძლება მცირედი დაუჯდეს მუნიციპალიტეტებს აშენება და შემდგომ უკვე მოულა პატრონობაზე შეეშველება თუნდაც შემცირებული შენებების თანხები. მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად ყველა ადგილობრივ საწუხებს უპატრონო ცხოველების პრობლემა და ყველა მუნიციპალიტეტში თანაბრად დგას ეს საკითხი, შესაძლოა ხარჯების დაფიქსირების შემდეგ მოკლედ თუ რა უჯდება თუნდაც ერთი ცხოველის, ერთი ძაღლის შენახვა ამ მკურნალობა მუნიციპალიტეტს, ეს გარკვეულწილად გახდეს კიდეც მოქალაქეების პროტესტის საგანი და შემდეგ შეიძლება ბევრ ამას შევადაროთ, ხომ? ეს ბიუჯეტი ძალიან ძნელია ეხლა დავუშვათ იმაზე ვისაუბროთ, ღირებულება და მნიშვნელობა პროექტის ცალსახად დიდია, იმიტომ რომ ეს არის არამხოლოდ ცხოველებზე ზრუნვა, ეს არის თავისთავად ამ ადამიანების უსაფრთხოებაზე ზრუნვა, იმიტომ რომ ეს ცხოველები არიან სხვადასხვა დაავადებების მატარებლები, გადამტანები და ასე შემდეგ. აი ამ კონტექსტში მინდა გკითხოთ წეღანაც გავაჟღარა ეს შეკითხვა, რა არის ასპინძის მუნიციპალიტეტში სოციალური პროგრამებისთვის გათვლილი თანხი ოდენობა ამ დროისთვის? დიახ, მოგახსენებთ და დავიწყეთ იქიდან, რომ თუ მოსახლეობას, ჩვენ ზრუნავთ მოსახლეობას და პირველ რიგში გვაქვს პრეტენზია იმისა, რომ რა შეიძლება მეტად კომფორტში და მეტად ინფრასტრუქტურულად მოწყობილ რაიონებში და რეგიონში აცხოვროთ ჩვენი მოსახლეობა და ვიცხოვროთ ჩვენ, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ამის მოგვარების მიზნით. მინდა გითხრათ ის, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი რეგიონი, გამორჩეული რეგიონი ტურიზმის კუთხით.
ძალიან ბევრი ტურისტი სტუმრობს ჩვენს რეგიონს და ცაცაკი რაიონებს ძალიან შემადგენლობაში ტურისტების რაოდენობა ხანდახან რეკორდულ მაჩვენებლებსაც აღწევს. ესეც ერთ-ერთი პრიორიტეტია იქითი და წინ გადადგმული ნაბიჯი მისათვის რომ უფრო მიმზიდველი გახდეს ჩვენი რეგიონი უსაფრთხო იყოს ტურისტებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ტურის შემოსულ ტურის აღელვებს თუნდაც ისე რომ შეიძლება აქვს მათ კითხვა უჩნდებათ კითხვა რომ არსებობს თუ არა რეგიონში ან რაიონში უპატრონო ცხოველთა თავში საფარი. ეს შეიძლება განკუთვნილია იმისათვის რომ მან იგრძნოს თავი დაცულად. Და რატო? იმიტომ რომ უსაფრთხო იქ ექნება და იგრძნობს ტურისტის და ჩვენი მოსახლეობის თავს მაშინ როდესაც ეცოდინებათ რომ უპატრონო ცხოველს გავლილი აქვს უპატრონო თავშესაფრის ასე ვთქვათ ის პროცესი რომელზეც მე წინ გესაუბრეთ. მას ექნება შესაბამისად სპეციალური საყურენიშანი ეგრეთ წოდებული ბირკა რომელზეც აღნიშნული იქნება და ეცოდინებათ იმ კონკრეტულ თანამშრომლებს, რომლებშიც ხელშიც გაიარა ამ ცხოველი. ამის მნიშვნელობაზე არავინ არ დაობს, მაგრამ როგორ ფიქრობთ თქვენ, სწორედ ღირებულებიდან გამომდინარე, ხომ არ შეიძლება რომ რაღაცნაირად გახდეს ეს მოსახლეობაში პროტესტის საგანიც რაღაცნაირად? არის, მოგახსენებთ, იმიტომ რომ ყველაფერს ყავს მომხრეებიც და მოწინააღმდეგეებიც, იმიტომ რომ ადამიანებს შეიძლება რომელსაც აწუხებთ უფრო მეტი სოციალური პრობლემები, შეიძლება მათ ქონდეთ პროტესტის ასე ვთქვათ გამოხატვის პირობები. მაგრამ ჩვენ უნდა მივიტანოთ ზუსტად მოსახლეობამდე ეს და დავანახოთ მას სწორი კუთხით, რამდენად საჭიროა და აუცილებელია. თქვენ მკითხეთ მე სოციალური კუთხით მე არ გავიმეორე ამ შეკითხვას, მაგრამ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა სახის პაკეტები. ეს არის ბენეფიციარებს, რომლებზეც მაგათაც გამოყოფილია 35000 ლარი. იქ ერთჯერადი ასე ვთქვათ უფასო სასადილოებსაც ასევე გვაქვს ჩვენ ქირურგიული ოპერაციებში დახმარება, ასევე გვაქვს ჩვენ ონკოლოგიური ავადმყოფობისათვის ცალცალკე. ჯამში დაახლოებით რას შეადგენს? ჯამში დაახლოებით ეს შეადგენს. დაახლოებით 200000 ლარამდე შეიძლება მივიდეს ეს, იმიტომ რომ კონკრეტული პირობების არის იქ დახმარებები, რომლებიც ბიუჯეტი წინას არ არის გაწერილი, ამიტომ სხვადასხვა და რომელიც სხვადასხვა დარგში დახმარებისათვის შეიძლება 200000 ლარს და მასაც აჭარბებდეს, მაგრამ ზუსტად იქითკენ მივიდა ჩვენ რომ ამის გაკეთება უკვე აუცილებლობას მოითხოვს. ამიტომ მაგისათვის მინდა ვთქვა რომ ბიუჯეტიანი, მცირე ბიუჯეტიანი რაიონები, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ ინტერმუნიციპალური თავშესაფრთხოვეთა თავშესაფრის გაკეთებაში, ამისათვის იყო ზუსტად ის წინაპარი რომ შეიძლება ჩვენ გქონდეს განსხვავებული მონაწილეობა. ბატონ გიორგი სწორედ აღნიშნა და დავეთანხმები რომ თუ მაგალითად ინტერმუნიციპალური ცხოველთა თავშესაფარი მოემსახურება ერთი მუნიციპალიტეტის კონკრეტულ რაოდენობას, ცხოველთა რაოდენობას, მას გადასახდელი იქნება ის კონკრეტული თანხა და თუ მოემსახურება მეორე მუნიციპალიტეტის, ანუ მეტ რაოდენობას ცხოველთა, მეორე მუნიციპალიტეტს ექნება მეტი თანხა გადასახდელი. თორემ იმაზე არ დავალოთ, რომ ერთჯერადად თავშესაფრის აშენება უფრო იოლია, ვიდრე მისი სწორი მართვა და მენეჯმენტი და მისი შენახვა. მაგრამ გამორიცხული არაფერი არ არის და ნამდვილად არ უნდა ვიყოთ გულხედაგრძელი. გერმანიის თავი აშენება ამისათვის არის მზაობა და გვაქვს გამოცდილება იმისათვის, რომ თქვენ კახეთი აღნიშნეთ და ისინი ელოდებიან უკვე საგრანტო გადაწყვეტილებებს და საერთაშორისო დონორების დახმარებას, რომლის მეშვეობითაც მოხდება აშენება და იმეც ვიტოვებ მე იმისათვის, რომ ნამდვილად უფრო მეტად ჩვენ ვიქნებით დაინტერესებული და მონდომებული და პირადად მეც და ყველა ჩემი კოლეგა მერიც გამოთქვა მზაობას იმისათვის, რომ უფრო აქტიურად ვიმუშაოთ საერთაშორისო დონორების ორგანიზაციებთან, იმიტომ რომ ნაკლებად მისი ინტერმუნიციპალური თავშესაფრის შენახვა ნაკლებად ხარჯად დააწვეს ჩვენს მოსახლეობას. ამისათვის ყველაფერს გავაკეთებ ჩვენ. დიახ, ერთია ის რომ გვჭირდება ეს მუნიციპალური თავშესაფრის გაკეთება, რეალურად ყავს ცხოველებიც, მაგრამ მეორეა უშუალოდ კადრების საკითხი. გიორგი, პროექტის ავტორები აცხადებენ, რომ ამ თავშესაფარში უნდა იყოს ისეთი ვეტერინარი, რომელიც მაგალითად დაახლოებით 45 დაავადებაზე შეძლებს, რომ სწორად უკურნალოს ცხოველს და სხვადასხვა ცხოველს, აქ არის მხოლოდ ძაღლზე საუბარი. როგორ ფიქრობთ, ამ მხრივ რამდენად დადგება ეს საკითხი? ანუ რამდენად არის პრობლემა დღეს ვეტერინარების და მითუმეტეს კვალიფიციური ვეტერინარების ან ამ საკითხს როგორ გადაჭრით? მოკლედ, მან ასე ვთქვათ, საკადრო პოლიტიკა ჯერ ისევ გადასახედია, იქ სავარაუდოდ არ იქნება ერთი ვეტერინარი და იქნება რამოდენიმე, შესაბამისად ეს 45 მიმართულებაც გადანაწილდება. სიმართლე რომ გითხრათ, მე კონკრეტულად ვეტერინარის კუთხით არ მქონია შეხება, რომ ვიცოდე ბაზარზე რამდენად არის და რამდენად მწირია. კი, პრობლემა არის რეალურად, მაგრამ
ფიქრობთ რომ მოიძებნება კვალიფიციური კადრი, რომელიც შესაძლებელია დასაქმდეს. Მე მინდა შევეხო იმ სოციალური კუთხითაც წინა თქვენს კითხვას. Კი ბატონო, შეიძლება ერთ სასახად ჩანდეს ცოტა უხეშად ამხელა ხარჯი, მაგრამ ესეც არის ჩვეულებრივი პირდაპირ სოციალური პროგრამა და არა რაიმე სხვა პროგრამა, იმიტომ რომ ეს პროგრამა პირდაპირ აისახება თითოული ადამიანის როგორც ჯამსა გარემოზე, ჩვენ მთლიანობაში იმ ტურისტული პოტენციალის. დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ ადამიანი, რომელიც არის პენსიონერი და 180 ლარს იღებს თვეში პენსიას, მას ალბათ გაუჭირდება იმის გაგება, რომ შესაძლოა მუნიციპალიტეტმა 8500 ლარი ყოველთვიურად გადაიხადოს მისი ბიუჯეტიდან, ეს თანხა გადაირიცხოს ცხოველთა თავშესაფრისთვის. ანუ ეს რამდენად სწორად იქნება გაგებული, ან როგორ უნდა აბუხსნათ ამ ადამიანებს ისე, რომ რაღაც ამან პროტესტი არ გამოიწვიოს მოსახლეობაში. ეს არის სწორედ არის, არა მგონია რომ ესეთი ადამიანი ძალიან ბევრი გამოჩნდეს. მე ჯერ არ დარწმუნებული რომ ჩვენი საზოგადოება საკმაოდ კარგად აღიქვამს ამ პრობლემას და სწორედ აღიქვამს და სწორ შეფასებას აძლევს თუ რა ღირს. შესაძლებელია ძალიან ბევრმა ისიც კითხვას რომ მოკალით და მორჩება ამით გადაწყდება პრობლემა, მაგრამ ეს არ არის ჰუმანური, არც მისაღები, არც კანონიერი. აქედან გამომდინარე ამიტომ იყო რომ აქამდე ვერ გვარდებოდა ეს პრობლემა, ზუსტად ეს ფინანსური პრობლემა იყო და ფინანსური ბარიერი იდგა წინ, მაგრამ დღეს უკვე გარკვეულწილად განვითარდა მუნიციპალიტეტები, შემოსავალიც უფრო მეტი აქვთ, აქედან გამომდინარე ბიუჯეტებიც შეფარდებით უფრო დიდია ვიდრე იყო გასულ წლებში და წინაც ფიქრობთ რომ ასე რომ ვთქვათ მომდევნო წლებში უფრო მეტი ზრდა იქნება და აქედან გამომდინარე შევეცდებით რომ ეს პრობლემა იმ სოციალურ პროგრამებს არ შეეხოს, რომელი პროგრამებიც დღესდღეობით არის და მომავალ წელს არ შემცირდება. მაგრამ ის ხარჯზე შეიძლება რომ გამოიყოს ეს ხარჯი, რაღაცას ხომ მოაკლდება არა ეს? ეს მაქსიმალურად შევეცდებით რომ თუნდაც ის საერთაშორისო ორგანიზაციები ჩავრთოთ, რომლებიც ცხოველთა უფლებების დაცვის კუთხით არიან და თუნდაც თავშესაფრის შენახვის პროცესშიც რაღაცა გარკვეული დონორობა გაუწიონ ამ თავშესაფარს და მაქსიმალურად შევეცდებით მოვიზიდოთ, მთელი ჩვენ რესურსი ჩავრთოთ იმ კუთხით, რომ თანხები მოვიზიდოთ და რაც შეიძლება ნაკლებად დააწვეს ეს თავშესაფარი მუნიციპალიტეტებს. ეხ ბოლო შეკითხვები უნდა დავსვა. გასაგებია რომ ეს იქნება ინტერმუნიციპალური, ანუ სამცხე-ჯავახეთის 6-ვე მუნიციპალიტეტი ერთდროულად და ერთნაირად იბრძოლებს მოკლედ ამ მუნიციპალური ცხოველების პრობლემის მოგვარებაზე, მაგრამ ჩვენს მუნიციპალიტეტებს ესაზღვრება სხვა მუნიციპალიტეტები. ეტაპიც ხომ დავშვათ იგივე ბორჯომს, ხაშური და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, იქიდან გამომდინარე რომ მთელ საქართველოში არ არის ასეთი თავშესაფრები, პირველ ეტაპზე მაინც ვიდრე სხვაგანაც აშენდებოდეს, ეს ხომ არ შექმნის გარკვეულ პრობლემას? როგორ ფიქრობთ თქვენ? Ну შეიძლება დაუბრუნდებით იმ შეკითხვას, რომ ეს სტატისტიკა არ არსებობს შე რაიონებში და რეგიონებში, სა თუ რამდენი უპატრონო ცხოველია, მაგრამ ტენდენცია მიდის იქითკენ, რომ თუ ჩვენ ვისაუბრეთ კახეთზე, კახეთში კეთდება. იდეა არის და გეგმაზე მუშაობთ, რომ გაკეთდეს სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. პარალელურად ეს ორგანიზაციები მუშაობენ სხვა რეგიონებში, ანუ ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. ეს შეიძლება 2019 წელში თუ მოხდება სამცხე-ჯავახეთში, 2019 წელში თუ არა 2020 წელში შეიძლება ეს სხვა რეგიონებშიც განხორციელდეს, იმიტომ რომ დღეს თუ ხვალ ეს პრობლემა მაინც მოსაგვარებელია. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ამ პრობლემის ძირეულად მოსაგვარებლად საჭიროა რომ საქართველოს სხვა რეგიონებშიც მსგავსი პროექტები განხორციელდეს? თუ ძირეულად საუბრობ და ჩვენ თუ მივდივართ იქითკენ რომ ეს პრობლემა უნდა აღმოფხვრათ, რომ არ იყოს დაავადებული ცხოველები, ეს ნამდვილად გეგმა იმისა და ნაწილია იმისა დასაწყისში რომ ეს პრობლემა ძირიანად უნდა აღმოიფხვრას და დავამატებ ერთსაც იმისაც რომ ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე რომ მოქალაქეებს ამაზე ვისექნებათ რა განსხვავებული აზრი და პროტესტი, ისიც კარგად უნდა აუხსნათ რომ აღარავინ აღარ დაობს იმაზე რომ გარკვეული წლების შემდგომ მიდის ტენდენცია იქიდან რომ ცოფით აღარ უნდა დაიყოს არც ერთი ადამიანი. ამან ეს საქმეა პროგრამის ხარგლებში აღებული გვაქვს ხელშეკრულება 2020 წლამდე უნდა მოხდეს პრევენცია ცოფი. ყველას მინდა აქედან უთხრა თქვენი სტუდიიდან და უთხრა იმ მოქალაქეებს თუ ისმის ექნება ამაზე განსხვავებული აზრი, კიდევ ერთხელ უმეორებ რომ ნამდვილად არ მოაკლება მათ არაფერი, არც ეს სოციალური ხარჯზე შეძლებს მაგალითად რა თანხაც არ უნდა იყოს ბატონო. ასპინძის მუნიციპალიტეტი კონკრეტულად რის ხარჯზე შეძლებს ამ თანხის მობილიზებას? მობილიზებას თქვენ ჰქონდათ რა თქმა უნდა 8500 ლარიდან 9000 ლარამდე. ეს არის ძალიან მაქსიმალურად დათვლილი თანხები, რომ
ამის თქმის საშუალებას მაძლევს ის რომ გააჩნია ინტერნეტ მუნიციპალურ თავშესაფარს რა რაოდენობის შტატიანი მოსამსახურე მოემსახურება, რამდენი პერსონალი იქნება იქ დაკავებული, თუ არ იქნება ცხოველთა მასობრივი ნაკადი, შესაბამისად ხარჯიც იქნება ნაკლები. ამიტომ დიახ, ეს არის ყველაზე მაქსიმალური თანხები აღებული, რაც შეიძლება დაუჯდეს თქვა თითოეულ რაიონს, მაგრამ არ არის ის კატასტროფული თანხა, თუნდაც ეს დაიხვეწოს, დავიდეს მინიმუმამდე და მომსახურე შტატიანი მომსახურე რამდენი ადამიანი მომსახურება, ეს განაპირობებს ამ თავშესაფრის ხარჯებს, თორე სხვა არაფერი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამოვნებდი, რომ იქ ცხოველების დიდი ხნით დატოვებას ნამდვილად არ არის არც რეკომენდირებული და არც პროექტში და გეგმაში არის. ამიტომ აი მას მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ხარჯი იქნება ნაკლები, იმიტომ რომ შევიდა ცხოველი, უმკურნალეს და ჩვენ როგორც გვესაუბრნენ ამ პროექტის ავტორები, ეს შეიძლება თუ მას არ აქვს ტრამული დაზიანებები, ორი სამი მეზე მეტი არ უნდა დაყოს, მაქსიმუმი არის ასი დღე გასული. გეტყვით ამისათვის ერთ მაგალითს, რომ მაგალითად ქეცით დაავადებული ცხოველი იკურნება ერთი აბით და 8 საათში. ეს ნამდვილად ყველასათვის იყო ინოვაცია, იმიტომ რომ ამაზე შეიძლება ბევრს არ ქონდეს ინფორმაცია. ერთი აბით 8 საათში იკურნება ქეცით დაავადებული ცხოველი, რომელიც ნამდვილად აღარ არის საშიშო. და მას ექნება ზუსტად ის აღნიშნული ნიშანი, რომ მან გაიარა ინტერმუნიციპალური, ასე ვთქვათ, ცხოველთა თავშესაფარი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმას, რომ ის თანხა, რომელიც იქნება გადასახდელი მუნიციპალიტეტებიდან, ამას ნამდვილად გამოძებნის და აქვს მუნიციპალიტეტს საშუალება, რომ ეს არ მოხდეს ნამდვილად სოციალური პროექტების და მოსახლეობასთან, ასე ვთქვათ, ურთიერთობის კუთხით, რომელთაც ჩვენ მუნიციპალიტეტებს გამოკლება იმ სერვისებს, რომელსაც ღებულობს მუნიციპალიტეტიდან ადგილობრივი ცხოვრებლები. დიახ, და ბოლოში კითხვა, გერგი, ბატონმა როსტომა გააჟღერა და თქვენც ახსენეთ, რომ უკვე დაგეგმილია იდეაში მეორე შეხვედრა უკვე, რომელზეც ისაუბრებთ ამის შესახებ, როდისთვის იქნება ეს შეხვედრა და რა იქნება ის ძირითადი აქცენტები, რომელიც დაისმება ამ შეხვედრაზე, ამასთან დაკავშირებით, რომ გითხრათ და დავასრულოთ. ფიქრობთ, რომ მომდევნო შეხვედრა იქნება მომავალ კვირაში. ამ შეხვედრაზე უფრო დეტალურად იქნება განხილული სწორედ ის ხარჯების საკითხი, მუნიციპალიტეტების წვლილი, თუ რომელ მუნიციპალიტეტს დაახლოებით რა თანხა დაუჯდება შენახვა თავშესაფრის. ბატონ როსტომს დავეთანხმები და ეს თანხა, რაზეც საუბრობთ, ის 7000 ლარი თვეში თითო მუნიციპალიტეტზე, საკმაოდ ფიქრობთ, რომ გაზრდილი თანხაა? იმედი გვაქვს იმის, რომ რეალურად იქნება უფრო მცირე ეს თანხა. ამასთანავე მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი სურვილი და სურვილის შესაბამისად მიღებული გადაწყვეტილება, ამას გვავალდებულებს კანონმდებლობაც, უკვე დამუშავების პროცესშია და რამდენადაც ვიცი პარლამენტშიც განსახილველად არის შესული უპატრონო ცხოველთა შესახებ კანონმდებლობა, რომელიც მე პირდაპირ ვალდებულებას დააკისრებს მუნიციპალიტეტებს ახლო მომავალში, რომ ეს განახორციელონ ეს პროექტი. ამიტომ ჩვენ წინსრებით დავიწყეთ ამაზე ზრუნვა, ამას რა თქმა უნდა მოსახლეობის სურვილებიც თანახლავს და ეს დამეთანხმებით, რომ როგორც თქვენთანაც ხშირად ხდება ამ პრობლემის დაყენება და ალბათ უფრო მეტ დადებითს გამოიწვევს, დადებით რეაქციას, ვიდრე უარყოფით, რა თქმა უნდა, კრიტიკოსი ყველა საქმეს ყავს და ამასაც ეყოლება, მაგრამ ეს მე ვფიქრობ, რომ თავიდან ბოლომდე დადებითი პროექტია, იმიტომ რომ ეს პრობლემა აწუხებს როგორც ცხოველის მეპატრონეს, როგორც ფეხით მოსიარულეს, ასევე ავტომობილით მოსიარულეს, იმიტომ რომ ეს ცხოველები გზაზეც ისე მოძრაობენ, რომ შეიძლება გახდეს, ხშირად ხდება ავტოსაგზაო შემთხვევების მიზეზიც. ამიტომ ფიქრობთ, რომ მაქსიმალურად ცოტა და მჭიდრო თანხებით, რაც მეტი რეზულტატი მივიღოთ. შედეგი მიღება იქნება შესაძლებელი. და ველოდებით ამასთანავე, რომ მაქსიმუმ ერთი წლის შემდეგ 30%-ით უკვე შემცირდება ეს ხარჯი, იმიტომ რომ ხდება მერე უკვე სავალდებულო მომსახურებები კერძო მფლობელობაში არსებული ცხოველებისათვის, რომელსაც ეს თავშესაფარი მომსახურება და აქედან მიღებული თანხები.
Minimum 30% ჩიამცირებს უკვე ამ თავშესაფრის ხარჯებს. დიდი მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. როგორც მომისმინეთ, მოკლედ იმედს გამოთქვამენ ჩვენი სტუმრები მასთან დაკავშირებით, რომ ვიდრე პროექტში არის წარმოდგენილი სავარაუდო ხარჯების ოდენობა, ბევრად უფრო ნაკლები დაჭირდებათ მუნიციპალიტეტებს თანხის გაღება, ასევე იმედი აქვთ დონორი ორგანიზაციებისაც და მოკლედ მუშაობა უკვე ფაქტობრივად დაწყებულია მუნიციპალიტეტებს შორის იმასთან დაკავშირებით, რომ მომავალი წლისთვის რეგიონში აშენდეს ინტერმუნიციპალური თავშესაფარი უპატრონო ცხოველებისთვის. მე შეგახსენებთ, რომ სამხრეთის კარიბჭის შეკითხვებს პასუხობდა გუბერნატორის მოადგილე გიორგი მიქელაძე და ასპინძის მერი რუსტომ მაგრაქველიძე. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, გვისმენთ და გვიყურებთ. ნახვამდის.